გაიზარდა თუ არა თვით ბრუნვა რუსეთ-საქართველოს შორის მას შემდეგ, რაც ორქვეყანას შორის გამარტივებული საავტომობილო მიმოსვლა ამოქმედდა. აღმოჩნდა, რომ ქართული მხრიდან რუსეთში არც თუ ისე ბევრი ტვირთი გადის. ჩვენი გადამღები ჯგუფი ლარსში იმყოფებოდა. ნახეთ სანდრო ვეფხვაძის რეპორტაჟი. Русули, азербайджанули, туркули да сомхур номриани трайлерები. Уцхоელი გადამზიდავებისთვის საბაჟო პროცედურების გავლა უპრობლემოდ სულ რაღაც 10 წუთშია შესაძლებელი. Თუმცა მიუხედავად რუსეთთან გამარტივებული პროცედურებისა, ქართული მხრიდან ტვირთების გადაზიდვის მხრივ აქტიობა ჯერჯერობით არ შეინიშნება. ლარსის საბაჟო პუნქტზე მყოფი ქართული მძღოლებისა და გადამზიდავების ნაწილი რუსეთ-საქართველოს შორის გამარტივებული საავტომობილო მიმოსვლის დადებით მხარეებზე საუბრობს. Проблема мы не арапирширкнули, убрали то риги без системы. Проблема арапирия. Лучше сабажа супермартива отгадывают, видре сарусет из сабажа. Таможня работает вот так, легче очень. А куда перегамартивы были? Аравин гачерепс. Седмети танхис гадахтас, аравин хос. Маканидан гадмосвацкий арпчеш деба. Это дерти сиртуле, русулим харея. Здесь сами... Лас дертерти куда за карги дам, осахар хебели сабажу гамшеби пункти, а рацкий одесме минна хос. Маткан гансхоя були позиции Акс компания схалта уздаме орес генералур директорс. Отар путкаразе украинаши цитрусис экспорт წლებია ახორციელებს. Ის რუსული ბაზრის ათვისებას 2014 წლის დასაწყისიდან გეგმავდა. Თუმცა ამბობს, რომ ლარსის გამშვე პუნქტზე კვლავ გართულებული პროცედურები მოქმედებს. მე გოუშვი 300 ტონა ტვირთი და მოგცენ ტარიფი გასამბაჟებელი. ჩაურიცხეთ ფული. გვითხრენ, რომ იგი რაღაც ანკარაში ნომერზე დაждდება საბაჟოს შემდეგ. Ტვირთს გოუშვებთო, დაждდა პარასკევს. Инта историти, ратарифит мокценда годо урицхет. Мере гвитхрен рек цотао да кидо амденис гадморицхвалдао да фактиурат дамилба ра саконели. Экономикис эксперти Каха Жақели მიიჩნევს, რომ გამარტივებული საბაჟო პროცედურები ერთბაშად ვერ ამოქმედდება და ყველა გადამზიდავს თანაბრად ვერ შეეხება. ექსპერტის თქმით, ქართველი გადამზიდავებისთვის რუსული ბაზრის გახსნა მათ შემოსავალს და ორ ქვეყანას შორის ტვირთ ბრუნვას საგრძნობლად გაზრდის. ეს ყველაფერი ხელშეუწყობს ურთიერთობის გაცხოველებას, შეამცირებს სატრანსპორტო საშუალებების მოცდენას, ესე იგი საზღვრის დატოვების დროს და ზოგადად ასევე გაზრდის ქართველი სატრანსპორტო კომპანიების ჩართვას იმ დიდ პროცესში, რასაც ქვია ტვირთბრუნვა. ზოგადად ჩვენ ვიცით, რომ ტვირთბრუნვის პროცესში ქართული კომპანიები კონკურენტული უპირატესობებით გარკვეულწილად ეხლა ამ ეტაპზე შეიძლება არ გამოირჩევიან, მაგრამ ეს უპირატესობები მათ აუცილებლად გამოუმუშავდებათ. ტვირთბრუნვის შესაძლო გაზრდასა და ქართველი გადამზიდავებისთვის დამატებით შემოსავალზე საუბრობენ ეკონომიკის სამინისტროშიც. ძალიან მნიშვნელოვანია მიღწეული შეთანხმება, იმიტომ რომ ეს გვაძლევს შესაძლებლობას ქართულ მძღოლებმა მოახერხონ ტვირთების გადაზიდვა რუსეთის მიმართულებით, რაც თავისთავად უფრო მეტად გაზრდის იმ ტვირთბრუნვას, რომელიც დღეს არის საქართველოს და რუსეთ შორის. რუსეთის ტრანსპორტის დეპარტამენტმა საავტომობილო გადაზიდვები 2013 წლის დეკემბერში გაამარტივა.